კიდე ასეთი რომ ნასაკირალის ჩაის ფაბრიკა ყველაზე დიდი იყო რაიონში. დაშალენ, გაყიდენ, კაპიკი სოფელს არ მოხმარებია. კაპიკი რომ კაპიკია, არ მოხმარებია. და ძალიან ხო სოფლისათვის ეს არის ძალიან დიდი მნიშვნელობის ინსტიტუტი. ჩვენი სოფელი არა, ეს არის დაბა რაიონი. 1000 კომბლი ცხოვრობს. 1000 კომში ბაღანაც ყავს, ყველა ყავს. ჩვენმა ბავშვმა რატომ უნდა წევიდეს ინგლისში, ამერიკაში, გერმანიაში, როცა ეს ინსტიტუტი ჩვენ აღერ გვექნება ჩვენ სოფელში. რაიონში იქნება. ეს ჩვენი საქართველოს სიმდიდრეა. მეტა ამისთანა ის ვიღაცა გამოვიდეს ახლა. გამოჩნდა ეს კაცი უცბად ვიღაცა არის იმპერი პიროვნება რომ არის ამისთანა ადგილიოდა ასეთ кай ბუნებას და ამას ხელი შეწყობა უნდა. რაიონიდანაც ჩვენ ხალხი თანახმოვარ სოფელი. რომ ოღონდ კი გაკეთდეს. ჩვენ გვერდში ამოუდგები. და ვიმუშავე. ისე ვარ ახლა ამჟამად ამ შენობების საქციო საზოგადოების დირექტორის მოვალეობის შემსრულებელი. და ჩვენ ძრუში წენა ტულა, ჩვენ რა ხელფასი არ გვაქვს არაფერი. ვართ და ადაღებული ქონების პარავლები, ასე გამოდის. მე მახსოვს ბატონმა ჩვენმა პრემიერმა ჩოხატაუში ჩამობძანებულმა წინა საარჩევნო კამპანიის დროს ბრძანა. მე ფეხი ავიდგი პირველი ხელფასი მივიღე ნასაკირალის ჩაის ფაბრიკაში. ხო, ეს ახალგაზრდობა მოსახლეობა თუ რაიმე ჩვენი აინტერესებს ასე ბრძანა რომ და აღორძინდება ნასაკირალი. თუ რაიმე ჩვენი ცხოვრების პირობები აინტერესებს, გაგვიჭიროს ხარი ამ ამბავში და გაგვიწიოს ხარდაჭერა და მასზეა მე მგონი ყველაფერი დამოკიდებული. დოკუმენტალური ხარდაჭერა, დანარჩენი დოკუმენტალური ხარდაჭერა, ეკონომიკური არის ეს ხალხი მოსული და ასეთ თხოვნა იქნება ჩვენი თუ გაიშვებს ტელევიზიით რომ მოისმინოთ ბატონმა პრემიერმა ჩვენი თხოვნა ეს ხალხი ყველა ამას თხოვს და ყველა ვიქნებით ჩვენ ჩავალთა მიმოსინაშე მოვალე დაჩოქებული ყველაფერი გავაკეთოთ პირადად სასარგებლო ჩვენი ქვეყნის და სასარგებლო კლემენტის უნივერსიტეტის გახსნას წმინდა კლემენტის უნივერსიტეტი 1995 წელს ჩამოყალიბდა ავსტრალიაში რომელიც აღიარა ინგლისის დედოფალმა ელიზაბეთმა. სოფლიოს 90 ქვეყანაში დღესდღეობით ფუნქციონირებს ეს უნივერსიტეტი. წმინდა კლემენტი არის ერთ-ერთი მოციქულის სახელი, რომელიც ქრისტიანული მოციქულის სახელი, რომელიც სახელად დაარქვეს ამ უნივერსიტეტს. სოფლიოს 90 ქვეყანაში ფუნქციონირებს. ეს ერთ-ერთი მსოფლიოში ისეთი უნივერსიტეტია, რომლის სტუდენტსაც პირველივე კურსიდან შეუძლია გააგრძელოს კემბრიჯის სასწავლებელში სწავლება უპრობლემოდ, უგამოცდოდ. ამ უნივერსიტეტში ისწავლის საზღვარგარეთის მოსწავლეები, ისწავლის ადგილობრივი მოსწავლეები, მაგისტრი, დოქტორანტური, უმაღლესი განათლებით, პირველ ეტაპზე სამი ფაკულტეტი ვაპირებთ დაწყებას. დასაქმდება უამრავი საქართველოს მოქალაქე. უამრავი სამუშაო ადგილები გაჩნდება. უზარმაზარ ინვესტიციას ვაპირებთ ამ საქმეში. აი, დაბა ნასაკირალი როგორ შეირჩა? ჩვენთვის მნიშვნელობა არ აქვს, სად იქნება უნივერსიტეტი. მთავარია საქართველოს ტერიტორიაზე იყოს ნებისმიერ ადგილზე, სადაც მიმავალი გზა იქნება ახლოს, მარშრუტის მოძრაობა, თუნდაც მანქანის ფეხი ცავალი გზა რო არ იყოს მოშორებული და მოსწავლეებს რო არ გაუჭირდეს სასწავლებელში მისვლა. და როგორც ვთქვი და გამგებლის მომავალის შემსრულებას შეხვდი და რა გიპასუხოთ ამ შენობასთან დაკავშირებით? ამ შენობასთან დაკავშირებით უარით არავის არ გაუსტუმრებულა, უბრალოდ დიდი დროის განმავლობაში ველოდებით პასუხს. კონკრეტულად აპასუხი მიიღეს გამგებლებს? პასუხი იმ წუთში არ გაუცია და ველოდებით პასუხს დაგველოდეთ, გადაგებინეთ საქმის კურსში, ჩავაყენეთ, ჩვენი წინადადება წარმოუდგინეთ და დღესდღეობით კონკრეტული პასუხი არ არის.